Hey, გამარჯობა. თქვენ უყურებთ გადაცემა Felix, მე კი მისი წამყვანი Felix ვარ. ზუსტად 100 წლის წინ 1921 წელს წითელი არმიის ნაწილებმა წითელი ხიდის გავლით საქართველოს სამხრეთ საზღვარი გადმოახეს და სოფელ შულავერი დაიკავეს. აქ მათ მოხალისეთა რაზმებმა სტეფანე ახმეტელის მეთაურობით წინააღმდეგობა გაუწიეს. საქართველოს დაპყრობის სცენარი კარგახნით ადრე დაიწერა და დიდი ქართული მამულიშვილების, სერგო ორჯონიკიძის და ფილიპე მახარაძის თავდადებით განხორციელდა. იმედია ბოლოწიან დადება არ დაიჭერეთ. აი სინამდვილეში როგორ მოხდა ყველაფერი. 1921 წლის 11 და 12 თებერვლის ღამით ბორჩალოს მაზრის რუსი კოლონისტების სოფლებში დაიწყო აჯანყება, რომელიც საბჭოთა პროპაგანდამ საქართველოს მშრომელთა აჯანყებად გამოაცხადა. 1921 წლის 12 თებერვალს რუსეთმა საომარი ოპერაციები დაიწყო საქართველოს წინააღმდეგ. ამ პროცესებს კრემლის კარნახით სერგო ორჯონიკიძე აორგანიზებდა. ამიტომ ზემოთ ნათქვამი წინადადება, სცენარი დიდი ხნით ადრე დაიწერა და დიდი ქართული მამულიშვილების თავდადებით განხორციელდა, ასე უნდა შეიცვალოს. ორჯონიკიძე და მახარაძე ცხვრის ტყავში გადაცმული დათვის ბელები აღმოჩნდნენ. სამხედრო მოქმედებები პარალელურად რამდენიმე ფრონტზე მიმდინარეობდა. თბილისი ყველაზე მნიშვნელოვანი ადგილი იყო, რადგან ის დედაქალაქის სტატუსთან ერთად სუვერენიტეტის სიმბოლოსაც წარმოადგენდა. ამიტომ საბჭოთა არმიისთვის ნომერ პირველი სამიზნეს სწორედ თბილისი აღმოჩნდა. მე-11 არმიის ძირითადი ძალები დედაქალაქს სამი მიმართულებით უტევდნენ. მე-20 და 22 სროლელი დივიზიების ნაწილები, სომხური წითელი ცხენოსანი ბრიგადა და ბოლშევიკი მეამბოხეთა რაზმი ლორიზონიდან მოქმედებდა. მე-18 და მე-20 სროლელი დივიზიების ნაწილები და მე-12 ცხენოსანი დივიზია ჩრდილო-აღმოსავლეთით, წითელი ხიდის მიმართულებით მოძრაობდა. ტაბახმელიდან კოჯრამდე. ამონაკვეთს თბილისის სამხედრო სასწავლებლის რაზმი. 160 იუნკერი და 350 კადეტი იცავდა. თბილისის დაცვისთვის ბრძოლები ერთკვირაზე მეტხანს გაგრძელდა. რამდენიმე წარმატებული ბრძოლის მიუხედავად, ქართველებს ადამიანური და საბრძოლო რესურსები აღარ ეყოთ. საბოლოოდ 24 თებერვალს, საღამოს 10 საათზე მთავრობამ, გენერალ კვინიტაძის რეკომენდაციით უკანდახევის ბრძანება გასცა. 25 თებერვალს რუსეთის მე-11 წითელი არმიის ნაწილები თბილისში შემოვიდნენ. გახარებულმა და ამაღმა სერგო ორჯონიკიძემ ლენინს დესტეპეშა გაუგზავნა. თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს, გაუმარჯოს საბჭოთა ხელისუფლებას. ქართული სახელმწიფოს დამოუკიდებლობა დაახლოებით 3 წელი გაგრძელდა. თბილისის აღებამდე ერთი დღით ადრე მთავრობამ დასავლეთ საქართველოში გადაინაცვლა. მოგვიანებით კი საფრანგეთში ემიგრაციაში გაემგზავრა. ასე დაიწყო 70-წლიანი გასაბჭოების პერიოდი. მის უარყოფით გავლენებ დღესაც ყოველდღიურად ვაწყდებით. მიუხედავად ამისა, ისტორიას სერგო ორჯონიკიძე მუდმივად მოღალატის სტატუსით ემახსოვრება. 1987 წელს ეროვნული მოძრაობის მოძლიერების დროს უცნობებმა ფილიპე მახარაძის საფლავი ააფეთქეს. სამაგიეროდ საქართველოსთვის თავგანწირული გმირები მუდამ გვემახსოვრება. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ ვიდეო, ახლა კი ნახვამდის, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.